დაბრუნება თვენახევრიანი პაუზის შემდეგ სასამართლოს მიერ თანამდებობაზე აღდგენილი გიორგი ბარათაშვილი დღეს სამსახურში მივიდა. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალურმა დირექტორმა თანამშრომლებს ახთან დაკავშირებული გეგმები გააცნო. ტელევიზიის ხელმძღვანელი მაუწყებლის რებრენდინგსა და რამდენიმე ახალი ток-შოუს დაწყებას აპირებს. რაც შეეხება საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელს ბარათაშვილის განმარტებით კანდიდატურების შერჩევის პროცესი ჯერ ისევ მიმდინარეობს. ტელევიზიის გენერალური დირექტორი სამეურვეო საბჭომ პოსტიდან მას შემდეგ გადააყენა, რაც არხის ხელმძღვანელმა საინფორმაციო სამსახურის უფროსი ხათუნა ბერძენიშვილი გაათავისუფლა. აშკარა იყო ფაქტი, რომ იყო დარღვეული მაუწყებლის შესახებ კანონის მოთხოვნები, რომელიც ითვალისწინებდა გენერალური დირექტორის გათავისუფლების კარგო პროცედურებს, რაც ყოველმიცით რომ ჭირდება მას 10 ხმა. და რა თქმა უნდა, სასამართლომ ეს ფაქტი დაადასტურა, რომ დაირღვა ეს კანონი და სასამართლომ გამოიტანა და დააკმაყოფილა ჩვენს არჩევნებს. გაგრძელდება ყველა ის რეფორმა, რომელიც დაწყებული იყო და გავნახოთ ახლა პირველ რიგში უნდა ნახოთ ამ ორი თვის განმავლობაში რა ხდება და მოუწყებელში თუ რა გადაწყვეტილებები იყო მოძებული, ჩვენ მას ნახავთ, გავუვით ყველაფერს და მე გავაწყობ ჩვენ. მინდა მას მიულოც, რომ ვიცი რომ აქვს ძალიან სერიოზული გეგმები ტელევიზიის ახალ პროექტებთან მიმართებაში და ეჭვი არ მეპარება, რომ თუ კი ის ყველა პროექტი ნამდვილად აღსრულდება, რომელზეც გიორგი თავის დროზე მესაუბრებოდა, იქნება ძალიან წარმატებული საზოგადოებრივი მაუწყებლის მუშაობა. ფიქრობ, რომ ეს იყო ერთგვარი სტიმული ყველასთვის, რომ თუ არის სადღაც უსამართლო გადაწყვეტილება, ადამიანები აღარ იქნებიან მორჩილნი ამ გადაწყვეტილების მიმართ და ექნებათ სამართლიანი პროტესტის გრძნობა.